შაბათს გამოვაცხადეთ ჩვენ სურველები ფაიზერის აქციასთან დაკავშირებით და 94-მა მათ შორის არის 6 ოჯახის წევრი გამოთქვა სურვილი დავაფიქსირეთ საათები გავთვალეთ ყველაფერი დღეს დავიწყეთ აცრა და ნორმალურად მიდის სიტუაცია რა მე ურჩევ ყველას რომ დაფიქრდნენ და აუცილებელია საქართველოს ყველა მოქალაქემ განურჩევლად ერისა სქესისა ყველამ უნდა გაიგეთოს რა მომავალ შაბათ-კვირისთვის და მომავალშიდაც კიდე გვინდა რომ გავაგრძელოთ და მსურველები ვინც იქნებიან ოჯახის წევრებთან ერთად გამოცხადდნენ 94-დან დღეს ახლა პირველ დღეს აიცრის 94 40 აიცრის ხვალ და ანალოგიურს გავაგრძელებთ ჩვეულებრივად და მეორე აცრების კიდე იმავე დროს დავებარებთ ამ პიროვნებებს და ყველა ერთეანად გავივლით. ნებისმიერ უბნის უფროსი გაფრთხილებული მყავს და ამ დღეს, რომელიც გაუწდებათ, დაამუშავებიათ. ვუშაობ შახტაზე შრომის უსაფრთხოების ინსპექტორად. დღეს ავიცარი დავრეგისტრირდი შახტაზე. შემდეგ ორგანიზებულად დღეს მოვედი და აქაც ორგანიზებულად ჩამიდა და შესაძა ყველაფერი ნორმალურად ჩაიარა. ყველას მოუწოდებ რომ აიცრას დღეს ჩვენს კლინიკაში მიმდინარეობს შახტის თანამშრომლების აცრა. აცრა არის ძალიან ორგანიზებული, ძალიან მშვიდი, ძალიან წარვითარებაში. დღეისათვის ამ წუთისათვის უკვე აცრილი არის 27 თანამშრომელი. პირველი აცრილები წავიდნენ თავს დამაკმაყოფილებლად გზნობენ. დიდი მადლობა შახტის ადმინისტრაციას ასეთი ორგანიზებული აცრისათვის. დიდი მადლობა ჩვენი კლინიკის ხელმძღვანელს ტექნიკური მხარდაჭერისათვის, გვერდჩიდგომისათვის. აცრა არის აბსოლუტურად უსაფრთხო. აცრა მიმდინარეობს მხოლოდ ფაიზერის ვაქცინით, მათი მოთხოვნის შესაბამისად. ამიტომ ყველას გთხოვთ, მოგიწოდებთ აიცრათ, იყავით დაცულები, დაიცავით თქვენი ოჯახის წევრები და თქვენი თავი.